ვიდეოს. პირველი შიში არის კრიტიკის შიში. გეშინიათ რომ ადამიანები გაგაკრიტიკებენ? ეს შიში შეიძლება გაცნობიერებულიც არ იყოს, მაგრამ ხშირად სწორედ ეს გვიშლის ხელს რომ ხმამაღლა გამოვხატოთ ჩვენი აზრები, ან მივიღოთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. როგორ შეგვიძლია დავამარცხოთ კრიტიკის შიში? პირველ რიგში მინდა გახსოვდეთ, რომ სხვისი კრიტიკა ხშირად მათივე შიშის გამოხატულებაა. გარდა ამისა, მილიონობით ადამიანია, რომელიც კრიტიკის გამო არ მოქმედებს. და მინდა დაფიქრდე იმაზე. გიღირ შენი ცხოვრება დათმო იმის გამო რომ კრიტიკა არ მიიღო? როდესაც ვიდეოების გადაღებას ვიწყებდი, მეც მქონდა ეს შიში, მაგრამ დავფიქრდი. ან შემეძლო მთელი ჩემი ცხოვრება მეცხოვრა შიში, ან კიდე შემეძლო გადამედგა ნაბიჯი და მეცხოვრა ჩემი ოცნების ცხოვრებით. დავიფიქრე რომ ჯანდაბას და ეგამაკრიტიკონ არა უშავს თუ ვინმეს არ მოვეწონები. თუ ფიქრობ იმას რომ ყველას უნდა მოსწონდე, ეს ეხლავე გამორიცხე. სულ რომ ღვთაებრივი პიროვნება იყო, გამოჩნდება ვინმე ვინც გაგაკრიტიკებს. და ისტორიაში ყავს ასეთი მაგალითები, როგორიცაა ქრისტე, ბუდა და უამრავი საოცარი პიროვნება. ნახე, ისინი ცდილობდნენ რომ ადამიანი მieყვანათ თვითშემეცნებამდე. ცდილობდნენ რომ ადამიანს საკუთარ თავში ძალიან ღრმად ჩაეხედა და შეეცნო საკუთარი თავი. მათ იმდენად დიდი ცნობიერება ჰქონდათ, რომ როგორი ადამიანიც არ უნდა შეხვედროდათ, ყველა უყვარდათ. და მიუხედავად ამისა, იყვნენ ათასობით ადამიანი, რომელსაც არ მოსწონდა ბუდა, რომელსაც არ მოსწონდა ქრისტე. თან ისე რომ ქრისტე ჯვარზეც გააკრეს. და ამის შემდეგ შენ თუ იმის ამბიცია გაქვს, რომ ყველას უნდა უყვარდე და ყველას მოეწონო, ეს შეიძლება ცოტა სასაცილოც კი იყოს.